Kaba cevap sarı JavaScript bir sürü uygulama dilinin onları türemedi. Ama bir de uygulama dilinin şarkı yıksın. Realis, Object Heavy ve Realis, Object Oriented Programming. Esarız olasın düştüğün olan video uygulama dilinin rahatsa kamda yalgı kısını ya. Da ertertik olasın turla gasa gibi. Magram ötüde veya turla tavuksuna. Turayın bir örgü ayı takırlan uğurat videos. Da turayın bir video işi. Ara uksani. Daha komentarı da gibi asıqıb. Bir rol ikişi Realis Object. Object Heavy ile Power Tipat bir rol რომელიც არის JavaScript-ში ჩაშენებული და მეორე რომელიც შეგვიძლია ჩვენი შევქმნათ. JavaScript-ში ჩაშენებული ობიექტი რომ განახოთ, არ დაგჭირდება ახალი კოდის დაწერა. ეს არის დოკუმენტი. როდესაც წერთ დოკუმენტს, ჩვენ ვიძახებთ ობიექტს JavaScript-ში ჩაშენებულს. მას აქვს ორი ფუნქცია, პირველი არის თვისებები და მეორე არის საკუთარი ფუნქციები. როდესაც წერთ write წერტილის შემდეგ ვიძახებთ მის ერთ-ერთ ფუნქციას, რომელსაც შეუძლია ეკრანზე ტექსტის გამოტანა. მაგრამ თუ გინდა რაიმე თვისება გამოვიძახოთ მისი, წერთ document წერტილი თუნდაც length. JavaScript-ში ყველა ობიექტს აქვს თვისებები და ფუნქციები. დაახლოებით წარმოიდგინოთ, რომ ახლა ვქმნით საკუთარ ობიექტს, რა თქმა უნდა, ზუსტად ეს არ იქნება. დაუშვოთ შევქმნით ობიექტი, რომელიც არის მანქანა. Da mankanas unda kondes sakutari tuisebebi da funktsiebi. Tuisebebshi ituleba iseti ragatsaebi, rogorits aris mankanis tsona. Aseve zooma. Peri. Magra mas aseve aks funktsiebi. რომელიც არის დაკოქვა სიარულე და გაჩერება. რა თქმა უნდა, კოდი ჩაიწერება თითოეული რას გააკეთებს და უკვე როდესაც საკუთარ ობიექტს შევქმნით, კიდევ ერთხელ გამიმეორებ, რომ ესე რა თქმა უნდა არ იქნება. შემდეგ ვიდეო გაგუთილებში ახსნით, როგორ შეიქმნება ეს ყველაფერი. შეგვიძლია JavaScript-ის კოდში გამოვიყენოთ ჩვენი საკუთარი ობიექტი. ამ ობიექტების შექმნას და გამოყენებას ჩვენ კოდში ეწოდება Object Oriented Programming. მაგალითად, თუ გვინდა გავიგოთ რა არის წონა მანქანის და ეკრანზე გვინდა ამის გამოტანა, წერთ document.write. პირველ რიგში წერთ Object. შემდეგ წერტილით ვყობთ, რომ შემდეგი ან თვისება, ან ფუნქცია მოვნიშნოთ. ამ შემთხვევაში, რადგან წონა გვაინტერესებს, ვუწერთ wait. ეხლა ეს რო გავუშვათ, არაფერი არ მოხდება, რადგან ობიექტი არ გვაქვს შექმნილი. მაგრამ ობიექტის შექმნილი რო გქონდეს car და მითითებული რო გქონდეს წონაც, გამოიტანდა ეკრანზე ტექსტ 200. ხოლო ფუნქციების გამოყენება შეგვიძლია შემდეგნაირად: car, წერტილი, card. Так შევწერდით იმას, რაში ეს კოდი გამოიყენება. მაგალითად, write-ი თუ ეკრანზე გამოაქვს ტექსტი, start-ით შეიძლება რაღაცა ღირებულებას ცვლიდეს ეს ფუნქცია და ასე შემდეგ. მოკლედ თავიდან რომ გადავხედოთ რა არის ობიექტები და object oriented programming. ობიექტი არის კოდი, რომელსაც აქვს თვისებები და ფუნქციები. ეს შეიძლება იყოს ჩაშენებული JavaScript-ში, როგორც არის დოკუმენტი, ან საკუთარი შექმნილი. ხოლო object oriented programming არის, როდესაც საკუთარ ობიექტებს ვქნით და ვიყენებთ ჩვენ პროგრამირებაში. კიდაც სრულფასოვნად ვერ გაიგოთ ეს ყველაფერი ამ ვიდეო გაკვეთილიდან. რამოდენიმე ვიდეო გაკვეთილში ყველაფერს რო გავავლით ობიექტებზე, კარგად გეცოდნებათ თითოეული რას აკეთებს, რა შეგვიძლია გამოვიყენოთ და ასე შემდეგ. თუ ეს ვიდეო დაგეხმარა, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.